გემილის საერთაშორისო დღე ყოველწლიურად ოქტომბრის პირველ პარასკევს აღინიშნება. Ამ დღის დაწესების იდეა მხატვარ ხარვი ბელს ეკუთვნის, რომელმაც ყველასთვის საყოველთაო ცნობილი ემბლემა, ეგრეთ წოდებული ყვითელი სმაილი შექმნა. დღევანდელი დღის აღნიშვნა სათავეს 1999 წლიდან იღებს. Ამ დღის დევიზებია: გავუკეთოთ ერთმანეთს სიკეთე, გავაცინოთ გარშემო მყოფები. Da, ce ați scuțași am ideit că mă vădit, rom, că gurim e bine, și să dăm ei nebivinți, și cu debota da, să vă cuet cu amatui, și să ne întoară drevan de lidris și să hep. Vidres chimili să ierta și orizot, creda, unde ca gurim. Vidres chimili să ierta și orizot, creda. Ți-a liam cu trova arga. Ajută-te, ertmane, chimili, da, ca Smiley შემქმნელი მხატვარი ბელი ამერიკაში ცხოვრობდა. Მისი ნამუშევრები განსაკუთრებულობით არ გამოირჩეოდა. Ერთხელ მას სადაზღვეო კომპანია მიმართა თხოვნით, რომ შეექმნა მკვეთრი და ადვილად დასამახსოვრებელი სიმბოლო. Კომპანიის სავიზიტო ბარათი. Ხარვის დიდხანს არ უფიქრია და მან შესთავაზა შემკვეთს, ის რასაც დღეს ინტერნეტის ყველა მომხმარებელი Smiles უწოდებს. Მომღიმარი ყვითელი სახე. Ეს 1973 წელს მოხდა და მას ამაში მხოლოდ $50 გადაუხადეს. Ამ სავიზიტო ბარათმა კი ყველა დის გადააჭარბა. Კომპანიის კლიენტები ასეთი ინოვაციით აღფრთოვანებულები იყვნენ. Რამდენიმე თვეში უკვე 10,000 ემბლემა იყო გამოშვებული. Ძალიან მალე Smiles-ის გამოსახულებები გაჩნდა ყველგან. Ღიმილი საერთაშორისოა.